აი რა, ჩამოდიხარ? სადღაც წახვედი? მე მოგესალმებით მეგობრებო, დიდხნიანი პაუზის შემდეგ ცოცხლები ვარ. ცოცხლები ვართ. გამოვიზამთრეთ. არ დავხოცილვართ. აქა ვართ და ეხა ნელ-ნელა ძალიან აქტუალურად დავიწყებთ ვიდეოების მზადებას. ანუ ამ ჩაძირულ პერიოდს თავისი მიზეზი ქონდა და მე მგონი გაამართლებს შედეგებს. კი, როგორც ბევრი სხვადასხვა მიზეზი ქონდა მოკლედ. მე ნელ-ნელა ნახავთ. ჩვენი Subaru უკვე ძალიან მალე ჩამოვა, ალბათ ერთი კვირა დარჩა, სავარაუდოდ ეხა ფოთში არის უკვე და ველოდებით როდის გვეტყვიან რომ კონტეინერი გაიხსნება, რომ ჩავიდეთ და წამოვიყვანოთ. მაგ ვიდეოსაც რა თქმა უნდა დეტალურად განახებთ ყველაფერს, რა Subaru-ა, რას უკეთებთ, როგორი სიველურეა. ერთი სამიდან. ძალიან დიდი სიველურე მოდის Wilderness-ი და ნახოთ რა იქნება და რა გამოვა და როგორი შედეგები გვექნება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეოს ქვეშ ყველამ დააკომენტარეთ და ვაგრძელებთ ჩვენ გათამაშებას. ანუ ამ ვიდეოს ქვეშ დაკომენტარებისას არხი უნდა გქონდეთ გამოწერილი, უნდა დააკომენტაროთ და შემდეგ მანქანის ჩამოყვანის ვიდეოში გავათამაშებთ 2 250 ლარიან ვაუჩერს, როგორც წინა ვიდეოში შეგპირდით. ბარემ ორივეს ერთად გავათამაშებთ. ამ ვიდეოში ეხლა დაუკომენტარეთ და გამოვავლენთ რენდომად ორ გამარჯვებულს. დავუშვებ რა საბოლოოს უკვე. მიდი, გამითიშე მაშინ და მე გავაგრძელებ საუბარს. ფშფშის არ მინდა. არა, არ მინდა ფშფშის ხმები. ეხა ვიმყოფებით ჭილის მიდამოებში. გამოვცდით უკვე მუხად გვერდს, გადმოვედით. საბურავები დაბერილია დაახლოებით 2.3 2.4-ზე. ქართლოსა თავის ვანგლერით აქ არის და უნდა ავიდეთ ჭილი დიდგორის ტრეკზე. აუ, მოდი აქ რა, ეს რითი მაშვებინებს 35-იან საბურავზე. შენ ისეთი არა გაქვს? რაც მაყიდენს ეგ არის. კაი. ეს ბიჭო დასაბერად გეყიდინე. საბურავებს 2.3 2.4-დან დავუშვებთ 1 და 3-დან 1 და 5-მდე და ვნახოთ როგორი შედეგი ექნება. შეგახსენებთ ქართლოსის მანქანას, ეს არის Wrangler-ი, Rubicon-ი, 2.0 ტურბინიანი ძრავით, 35-იან გუდრიჩის AT-ებზეა, დალიფტური არის ორ ლიმჩით და არ ვიცი, იდეაში ესეთი მანქანებით გასვლაზე ჩვენ ნაკლებად დავდივართ ხოლმე, არ გვაქვს წარმოდგენა რისი შესაძლებლობა აქვს და რისი არა და ამიტომ დღეს ყველანი ერთად მაგ ყველაფერს ვნახავთ. თუ რაღაცა ძალიან გაგვიჭირდა, ჯალამბარი გვაქვს და თავს ვუშველით, ვართ ერთი მანქანით, რაღაც ექსპრომტი გასვლაა და გავაგრძელებთ ეხა გზას ზევით ჭილისკენ. არ დაგავიწყდეთ ხალხო არხის გამოწერა და ასევე გვაქვს ერთი ძალიან მაგარი სიახლე, რომელზეც მინდა გითხრათ თქვენ და გაცნობოთ. კერძოდ ჩვენ დავიწყეთ კომპანია ამბოლთან თანამშრომლობა და შეგვიძლია ჩვენს ყველა გამომწერს, მაყურებელს, მსურველს თუ ნებისმიერ პირს შევთავაზოთ დამატებით 5%-იანი ფასდაკლება ამბოლში არსებულ უგზოობისთვის განკუთვნილ ნებისმიერ საბურავზე. ანუ თუ თქვენ თქვენი მანქანისთვის ფიქრობთ, რომ გინდათ იყიდოთ საბურავები ამბოლში, გთავაზობთ დამატებით 5%-იან ფასდაკლებას არსებულ ფასდაკლებაზე. მაგალითად, თუ არის ფასდაკლება უკვე 20%-იანი, გექნებათ ჩვენი ფასდაკლებით 25% და ასე შემდეგ. ეს შეთავაზება ეხება, რა თქმა უნდა, მხოლოდ უგზოობისთვის განკუთვნილ ასორტიმენტს. დანარჩენი უკვე დეტალები შეგიძლიათ მოგვწეროთ ჩვენ, როგორც TikTok-ზე, ასევე Instagram-ზე, ასევე Facebook-ზე და ზომასთან ერთად კონკრეტულად თქვენთვის განკუთვნილ ფასს მოგწერთ, გეტყვით რომელ ფილიალში უნდა მიხვიდეთ, დაგეხმარებით ამ პროცესში, რომ შეიძინოთ თქვენთვის სასურველი საბურავი. ჩემი აზრით ძალიან მაგარი სიახლეა, მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია ამბოლს ჩვენთან თანამშრომლობისთვის და მომავალში კიდე სულ უფრო და უფრო საინტერესო სიახლეები გვექნება, ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ ამ ვიდეოს ქვეშ, რომ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა და კიდევ უფრო ბევრი და ბევრი სიახლეები წამოვა ნელ-ნელა. ჩვენ მოკლედ მარგე 33 იყო ჩვენი მაქსიმუმი. ნამდვილად. ჩვენი გამოცდილებით. მე ნუ სულ 32 32-იან დიამეტრით დავდიოდი და ნუ იმის წნევა და ჰაერის მოცულობა დიდად განსხვავდება ვიდრე ეხლა მაგალითად 35-ის და ძალიან საინტერესოა ამ საბურავებს რო უშვებ ეს გამოცდილებით რამდენად რბილდება და კარგად ყლაპავს დარტყმებს. ხო, მე წეღან თქვი რომ ესე იგი დაახლოებით 2.3 2.4-ზე იყო და უშვებთ 1.3-დან 1.5. 1.0-ზე უშვებ? კაი. ესე იგი კიდევ უფრო დაბლა უშვებთ. საინტერესო იქნება ნამდვილად როგორი შედეგი ექნება და მაგას მერე მანქანიდან გადმოგცემთ. წესით რაც უფრო დიდია დიამეტრი, უფრო მარტივად ლახავ დაბრკოლებებს, ეგ დიდი პლუსი აქვს. კი, უფრო მეტი მანქანას ამ საბურავის ტრიალის ამ დიამეტრის სასაცილოა ამისთვის, ძალიან უპრობლემოა და კიდე რა. ნახოთ, სირბილეში არის ყველაზე საინტერესო, კი. და აი რაღაცებს გადასვლისას რამდენად შეიკუმშება დავაფიქსირებთ. მაგას გამოვაჩენთ. კაი, გავაგრძელებთ ეხლა. მერე შეიძლება, მაგრამ მე ნე და მერე თუ გაგვიჭირდა მერე კიდე დაუშვებთ და ნახოთ ეხლა ჯერ წავალთ ერთებით, ნახოთ როგორ შედეგი ექნება, გზადაგზა ყველაფერს განახებთ. 35-იან საბურავს ხელით. დაახლოებით 15 წუთია უშვებენ 1-დან 0-ზე ამ საბურავებს. აჰა, გადავცემ. ოფიციალურად სახალხოდ ქართლოს. აქ ის მიმიდა. თქვენი იყოს ოფისი. დროზე ბიჭო წავედით. წავედით მორჩა. ეს მოულოდნელი გართულება მოყვა რა. აქ რატო წამოვიდა აზრზე არა ვარ. სიმართლე გითხრათ, მაგრამ წამოვიდა და მანქანაში ვიჯექით ჩვენთვის წყნა. აუ ამაში უკან რა ჩაჯდება და გადმოვა. მოვისვები ცულა. ქართლოს ბევრი გაზები მიეცი. გააფრინე როგორც ნომერი. ვითარცა ნომერი. დაშვება. ანუ ეხა დადაბლება არ ქონდა ჩართული. სვეიბარი ქონდა გათიშული და 4H ქონდა გადაყვანილი. ეხა მე მგონი დადაბლებასაც ჩაურთავს. არ ვიცი ეტყობა უკანა ხიდის ბლოკირებასაც ჩართავს სავარაუდოდ. თუ რას გააკეთებს არ ვიცი, გვეტყვის მერე მანქანასთან რომ მივალ ვკითხოთ რა ჩართა. ხო, დადაბლება ჩართა, ისე ნელა წამოვიდა. ეს ეს ძალიან გამოცდილი მძღოლია ქართლოსა და ცუდი არა თქვათ რამე. მანამდე დაგანახეთ აი იქ რა შვება, აი. აი იქ რო ხედავთ, ედება ეგრეთ წოდებული მოსტი, ხიდი, ბალკა, შმალკა, რა ვიცი რაც გინდათ ის დაუძახეთ. აუ, სად ჩავიდა, მუხად გვერდიდან იღებს რას გონს. ხო, ჯერ ვრანგლერების ტარებს მანე აზრი არ არის. ხო, ისე აქვე თუ გავჩერდებით, დიდი ისა სამაშველოზე დიდი პრობლემა არ იქნება. რა ვერ გაიარა ეს ერთი ადგილი რა არის? ესე იგი მეგობრებო, ქართლოსი არ ეპუება. მაგრამ ცუდით რა არის, იცი, კი ტალახი ჩანს, მაგრამ შუა ნაწილი უკვე გამშრალია და ის ხიდის ბურთი რაც გვჭედავს, მყარ გრუნტზე უწევს გაჭედვა და ანუ მარტივად ვერ მიდიხარ, რომ კვალი გაიკეთო და გაჭრა. ამასობაში მუხად გვერდს ჩაცდა უკვე და დიდი ღმიდან აიღო, რას გონი? ალბათ 400 უნდა გამოიაროს თუ რა ვიცი რას აპირებს ვერ გეტყვით. მოდით რა ეს მოდის და და ბაგი რო არის ეხა ეს იმაზე ბევრა მანქანის წვალება. კი გაიარა, მაგრამ თავზე კი არა და ყველგან ტალახი რატომ ცვივა რა უბედურებაა ეს. აი ეს მაინც ეს ვრანგლერები რაღაცა შეძლებიათ, მაგრამ მე მგონი ხიდი ძვრება ცოტა. ცალი მხარე მოეღუნა და რატო არ ვიცი. აქ საერთოდ რა გვინდოდა, საიდან მოვიდა, რა გზა ნახა მაგდენი აღარ ვიცი. ცნობილი ბოტები. აკომ უყურა რა მანქანას თუ რას დაამსგავსა. სანდუხანი. მივხვდა ეგრე რომ თავში მეუნე ჩაეცვა ბოტები. აბა ვნახოთ ეხა. ანუ ჯერ სადა ვარ ჩეხე, დიდი ღომი აგერ აი იქ. რო ისე ყველა წუთას თუ ზდიეთ, რავი. ხო და რავი ქართლოს რა ჩახტი? ადიო მანო და ავედით. ვი გითხრა? ამან. ხო რატო უთხარი? კარი შიგნიდან გამიღეთ. აბა როგორ დავჯდე რას, კაი როგორ გავაღო? აი ეს კაი რატოა ხელი ჩასაჭიდი, ალბათ ვიდეოში ნახეთ. ეს ესე უნდა იყო. მარგელ კარგად ხარ? კი. მაგრამ მე საით წახვიდე დაბლა. აი გრუნტიან გზას გაყევ შეიძლება იქ დაბლა. რაღაც ნორმალური გზა იქ. არ ვიცი, ჩემ მე რო უყურებ აქ ყველა გზა ერთ ადგილას მიდის, მაგრამ იქეთ გადი, აქეთ წადიო. მაგრამ ისეთ ადგილას რომ მივიდეს. კაი, წავედით. აი ვრანგლერის და წინა ხიდ დამოკიდებული დაკიდების მადლების გასასინჯად ვართ და ქართლოს დავალება რომ რავი რანაირადაც მიადგება რთული გზით გაიაროს, რომ სულები სად წავიდა? ქართლოს ეგრე არა. ეგ რა არის ბიჭო? აი ესე უნდა შევარდნილიყავი, გასულიყავი, გამოსულიყავი. აბა ნახოთ ერთი. ოხ ჩემი. ნახეთ ხალხო. ცოტა რაღაცა გაზის მაზი რამე. არ იცი ჯერ, არა რა. ეხლა უკან დავჯექი, იქეთ რაღაცები ხდება, აქ უკან კიდე რაღაცაობა. ყველგან შეგიძლია ხელით ჩაეჭიდო. აი აქ, აქეთ. ნუ წინ ბევრად კომფორტული ყოფილა მინდა გითხრა. ჰა? წინ ბევრად უფრო კომფორტული იყო. ესე ჯობია. აი ეს წინა ორი ყოფილი რომ ახდილები მოვდიოდით. ჰა? კი, ნაკლებად იგრძნობა ის. უკან რა აქვს ამას? ცეცხლმაქრი. შეიძლება დაგვჭირდეს ცეცხლმაქრი? რას ფიქრობ? ესე თუ გააგრძელე. კაი, წავედით შემდეგ დაბრკოლებამდე. მარგე, აბა პატარა ინტერვიუ ეხლა აქ შენი პრადოთია აქ 33-ებით ეს რო შეადარო. ბიჭო რა არის, იცი? უკან რომ გიჯექი, ის იყო, აშკარად ხისტი იყო რა, იგრძნობოდა ბევრად. ანუ ხისტი მე ხო უკან ვძიებ, მაგრამ ხისტი კი არ არის, პროსტო ფანაო, მაგრამ მაგაზე ეგ მაგ მიზეზზე ვილაპარაკეთ, უკვე ეგ მოგვარებადია დანარჩენი. მაგრამ წინა მხარეს ისეთ შეგრძნება მაქვს, რომ ნუ ეს დაშვებულ საბურავებზე, ნუ არ ვიცი, დაახლოებით იგივე თუ არა, რო თქმა ანუ მთლად ჯაყები აუტანელი და კატასტროფა არ არის. არა, ეგრე ნამდვილად არა. ნელ-ნელა შემოგვაგე. პოზიტივი ხო? არ ვიცი სუბარუ როგორი იქნება აქ, თან იმაზე ეხლა სუბარუს დაამტკიცებულებას ვერ დავაყენებთ ალბათ, ნუ 33-ები, მაგრამ ნუ ვნახავთ რა, გამოჩნდება. ხო. ე გუბე, გუბე. გუბე შერჩა. წავედით გუბებია. ანუ თოვლი დიდად აღარ არის, უბრალოდ რაღაც ადგილებში არის მოსველებული ნიადაგი რა. ანუ ნელ-ნელა უკვე შეგიძლიათ სამოყვარულო დონეზე ჯერჯერობით აქამდე მოსვლა და მერე იქით რო გართულდება, იქით მერე ქართლოსას მანქანიდან გამომდინარე გეტყვით. ნუ სუბარუ ყველა ვარიანტში ამოვა. ნუ სუბარუ ახლა ჩემი მანქანა ამოვა და სხვისი არ ვიცი. წავედით. მე ვიღებ შენც გადა. ეს არის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი. რა ვიცი, აქ ჩავძიროთ ძმაო, აქაც ჩაგიძიროთ კაცი. აქაც ჩაგიძიროთ, ნახე თუ დააძეთ ხელი გუბესა. ჩაგიძიროთ, ცაცა გვეტყვით. იცი როგორი ტალახია? ნახევრად გაკეთებული ტალახია რა ის ეს სიმშრალეები როა ცუდია. გააჩერე მანქანა. სად ჩავძიროთ? ქართლოსა არის სრულ ზადყოფნაში. გუბეში არ გეზარება ფეხით ჩასვლა, რომ ჯალო გამიშალო მერე. მე რავი, მე აქაც ჩასაძირი იყოს და მე აქაც არ მეზარება, კიდე აქ მოდი. მოიცი ისეთ კერკერებს რა ის მაგერა რო კერკერებს. კაი, მოდი. ქართლოსამ აირჩიოს თვითონ. იქ? სადაც შენ გაგიხარდება, მე ყველგან მოგყვები. აი რომელს მართლა რომელს გავე რომელს გირჩევ. მე თუ ეგრე იგებ მე ესე გადავუშვ. მე მირჩევნია? კაი, გამოდი ესე. ამოდი და მერე ესე შედი. აჰა. მესმის რაცია შენ არ. აი გამოდი ამ გუბიდან, კამერა რომ მაქვს მიშვერილი, ორი ხელი მაქვს მარტო. მერე ამოუხვიე, გადმოდი მარცხენა, შედი აქ. გაწყობს? აჰა. ხო მეორე გუბეში. რავი, ვერ და გავჭედეთ. არ ყო, არ ეყო. წყალი რატო ამიმღვრია? ვერ გავჭედეთ რა ეს მანქანა. ჩემთვის ვიდექი წყლერად და აი ახე წუწები გადმოვა. ისა. ნიკალაუსა რო იყო სინემატიკებს ნუ ნუ საბურავის დიამეტრი რო იზრდება, გასართობიც უფრო ისეთი ხდება, რომ. არ ვიცი, 37 ხო არ დავაყენოთ. პირდაპირ. კაია, მოგეწონა დიდი საბურავებია. კაია. აქ ეხლა თუ გამოვიდე და არ მეგონა ეს. ნუ ხო, არ ვიცი რა წინ კიდე გამოჩნდება. რაღაცა გუბეები კიდე გვაქვს წინ დატოვებული. დამახსოვრებული ის მომენტი გახსოვთ მარგე რო ძლივს ამოვიყვანე უკან არ წახვიდე მესტი, მე მგონი იქამდე მივდივართ ეხლა. ხო და იქ ამას იქ მივუსვით. ბიჭო, აი ამ მანქანაში როგორ უნდა ჩაჯდე აკო მითხარი? ბიჭო, აი ესეთი პლასმასები იქნება ჩინეთში. აი ეს. და ეს ჩაყოხო რა. ეხლა აქედანაც და უკნიდანაც, მაგრამ ზევიდანაც უნდა, იმიტომ და ის დახურული რო იყოს, რომ მე ის გააღოხო რომ მე ჩახვიდეს უკვე დაკეტო. პულტზე უნდა იღებოდეს. რაჯე თუ გინდა წინ? არა, არ მინდა წინ, წვენი მინდა. გაიგე წვენი. კაი, წავედით. აკო მოიხედე აკო. აქ ნახე რა ხდება Toyota სინდრომი ჭირს ამას. ბლოკი ქონდა ჩართული მაინც. ხე გული უსკდება. ჯერ არ ვერ არის ვერ შეეჩვია რომ ვრანგლერით არის რა ვაილდერნეს ვერ შეეჩვია. არ უნდა ბიჭო სუბარუს და ვრანგლერს არ ჭირდება ეს ბლოკები რა. და აგე ეგრე წავიდა. სუბარუს რატო არ ჭირდება? იმიტომ რომ არა. X არა კი არა ბიჭო X mode აქვს. Wilderness. შენსას. ნახავთ როგორი იქნება ყველა ერთ კვირაში. ბლოკები ვაფშე არ ჭირდება. არა გვაქვს ეგეთი რამე, აქ ბლოკები არ ჩამხდეს. ბლოკი ვიცი მე სატიხრე. სად? სატიხრე. ათიანი. ათიანი სატიხრე. წავედით. წეღან ვიძახდი თოვლი არაა თქო და აგერ ცოტა თოვლი ყოფილა. შეეხო ხელი. ხელით ფეხით შევეხები რო გადაყვანე. ზამთრები რომ მიყვენია. ხო, არა უშავს. ხო, ეხლა ვეღარ ვგონით. აი წინათ ცოტა თოვლები არის, მაგრამ გზაზე აღარაა. გზაზე გუბეებია. საგუბარში ვართ. გუბიანი. ქართლოს ეხლა სულები ამ არეაში დაუხვია ეგრევე აქ. ხო, აი გუბეში რო გვდივართ ეს ვაიმე რა შვი. გარედან გადაგიღებდი რა ვიცი. აი წინ კიდე ბევრი გუბეებია ბიჭო, წინ კიდე ბევრი გუბეები პრობლემა. ე წინ თოვლს ვხედავ. თოვლია გზაზე. წყალი ხო არ შემოგვივიდა ჯერ. ჩამოდის? ოი? რო ხმა იყო? გუბის ხმა იყო. არაფერი. არაფერი, მიდი, მიდი, მოწევი, მოწევი. აჰა, წამოუშვით. ქართლოსა მე დაბლიდან გადავიღებ, მარგი მაღლიდან. ისე მოგვენატრა გასვლა ამდენი ამ მთელი ზამთრის მერე, რომ აი ესეთი პატარა მონაკვეთებიც კი სახალისოდ გასავლელია. მაგრამ მარტივად დადის. ხო, სირთული არაფერია აქ ეხა იდეაში, მაგრამ მოვიდა ნადირი. გამოვნახოთ ერთი როგორ გაიდის. გაშლეინა აი. ოპა. ხო! ამასობაში მოვადექით. ერთ-ერთი ცნობილი ადგილია ხააკო მიდის. იქ ზევით ისე კია კაი გაფუჭებული. არ ვიცი რას იცავს. ნახოთ. ვიღაცა მიადგა ეტყობა ცოტა უფრო სველი გრუნტიანობის პერიოდში და კედელი დახვდა. ეხა უფრო უნდა ავიდეს კი. ამოვა, ამოვა. ან ვერ ამოვა. აქ არა ვართ, ვნახოთ. წამოვიდა. ის სვლები რო აქ ძალიან საუცხოოდ დადის ეხა ჩვენი მანქანებისგან განსხვავებით ეხა. თვითონაც JX ყავდა, ეხა მე პრადო მყავს ჯერჯერობით, რომელიც მალე აღარ მეყოლება. მაგრამ ხო, უცნაურია. და თან რაღაცნაირად სასიამოვნოა. ისეთი დიდი ლაყლაყი აღარა აქვს ხოლმე. აქ რას უნდა გადამკიდოთ? ამო, ამო. ეგრე ვერ ამოხვალ ეხა. ცოტი მოაცილე, აქ ვერ ამოვალ ფიზიკურად ესე შუაში. ამოდი ბიჭო, რას ვერ ამოხვალ რა? არ მესმის. აა. ამო, ამო. რას ვერ ამოხვალ რა არია? ეგრე ვერ ამოხვალ ეხა. კაცო, რანგლერი ყავდეს, ვანგლერი 35-ზე და კიდე იძახდეს აქ ვერ ამოვალო? შეხედეთ რა შვება. ვერ ადის. ამხელა კედელი ყოფილა. ხო, კაი, ვერ ამოხვალ. ჰა? რა ბლოკი კედელი აქვს იმხელა? საბურავი კაი დაშვებულია. ხო, ქართლოს უნდა შეახტუნო, ისე ვერა. ბიჭო, აქ გვერდიდან ავალ, რატომ აწვადე? არა, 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 ეგრე უნდა ახვიდე, ჩამა უკან. ცოტა ინერციას თუ მიცემ ერთხელ თუ გინდა ცადე ეხა მისარტყამი მეტი აღარაფერი გაქვს საბურავებით ხარ და. იმენა პირდაპირ ეძახება საბურავი და ცოდოა მაგიტო იძახ. ეხა ეგეთი მისაჯახებული არ არის რომ რამე ისაქნა. საბურავი ედება რა, რა არის ცოდვა. კედელს ეჯახება საბურავი. კაიო ამოვა. როგორც გინდა რავი, ერთხელ ცადი და მერე წადი იქედან. კაი, მაგხელა ეხა არ და აქ დაშალო მანქანა. ტოიოტა კი არა, რანგლერია. აჰა. ეხა ვეღარს უკან წამოვა. ქართლოს რა გინდოდა რას მოდიოდი? რა გინდოდა ეხა, რათა მოხვედი? რა უყოთ ეხა ამ კაცს? რა სიკუხაროა? ჯალო, მიდი. რა ჯალო, ნახე რა ლამაზი ყვავილებია. ჯალო რა თვიო, აბა? მოდი აქ რა გადამავიზე. აბა გვანახე. ტუნინგ. აა ჩემი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ჯალამბარი თუ აბა იქ ცხვირს ოდნავ გადავაწივებთ, რომ უკან ჩავიდეს და მერე იქიდან შემოუარეს და მოვიდეს ასე. ცოტა ქარისხმა თუ არის ქარია და მაგიტო ქარია. ყოჩაღ ქართლოს. ეხა აკო იზავს მაგ ყველაფერს, მე კიდე გადავიღებ. აკო გიხდება ეგ ლურჯ მაიკაზე ჩვენი ლოგოს ფერი ფერჩატკები იმენა მაგარია. ნახე რა კაი ჯალო აქვს ე. საუკეთესო ჯალო. Coca-Cola-ს პლეისმენტი არ გეგონოთ, უბრალოდ ვიყიდა და სვავ. და რა გვაქვს? აქ მალე ვინმე არ მაცადეს დალევა. 10 Bridgestone-ის პლეისმენტი არ გეგონოთ. მოვა ბითე მოკლედ. ოდენავ აქეთ უნდა მე ჩემი აზრით აქეთ თუ წამოვიდეთ ამოვაკიდევართ, მაგრამ აკომ რავი დაბლა ჩავიდეს გინდათ ხო არა, ჩავიდეს რა. მიდი! მოიცა, მოიცა, ჯერ არ გინდა გაზი. შეითრიე, შეითრიე! კი ამ შიტოკი მოძვრის და რატო შიტოკი დარჩეს აქ? ხო კაი იქნება. არა, არ, რკინის შიტოკია რა მოუვა. საჭე აქეთ. ეგრე, აქეთ კიდე. დახურე. ეხლა უკან ნახავთ როგორ უნდა ამოვიდეს. ცოტა ქარით გვაწუხებს ეხლა ბოდიში. აჰა, მოაქვე. ეხლა შეიძლება ჩავიდეს აკო უკან. ჩავა ეხლა ბიჭო. კაი, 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 კაი. მოუშვი? მე მგონი ჩავა. კი, აგე მიგორავს ჩავა. აი, გაჩები, გაჩები. აქეთ აიღე ბოლომდე. არ ჩახვიდე ოღონდ ჯერ. ხო, ჯერ არ ჩახვიდე. აბა რას მოიწევს ეხლა სად გადაყირავდება? ნუ აქ მანამდე. გაგათვალიერებინა. ძალოვანი გვერდითა. რა კაია, ხე ედება და არ გვაინტერესებს. წინ აგერ დიდი ბალკა მოსდე ხიდი, რავი, შვიდი ყველაფერი აგერ განახეთ და გათვალიერებინა. არა, წინ წამ, უკან წადი, აბა სად უნდა წახვიდე? დამრევს ეს ბიჭი. არა, კაცო, იქიდან ამოდი. შეახვიე, ხო? შევახვევთ ეხა ჯვალ-ამბარს და იქიდან მხრიდან, მეორე მხრიდან შემოვლის ამოვა და გავაგრძელებთ. აა, მანამდე კიდე აგერ ჩემს უკან შეხედეთ, ძალიან ლამაზი ხედებია, კავკასიონი ჩანს. კარგი ამინდია, უბრალოდ ქარია, ერთი ეგაა ცუდი. და ცოტა არ არის ჯერჯერობით ამწვანებული, თორე აქ რო გამწვანდება ხოლმე არის ძალიან ლამაზი. თბილისთან ძალიან ახლოსაა, კარგი ტრეკია. ცუდ ადგილებს ასავლელი უმეტესწილად აქვს, ამიტომ შეგიძლიათ რაღაცა მინიმალური მომზადებული მანქანით წამოხვიდეთ. ნუ MT-ები ან AT-ები მაინც უნდა გეყენოთ. 32-იანი, რომ მანქანაზე რამე არ დააზიანოთ. ნუ გააჩნია რა თქმა უნდა მანქანას. წავედით. ნახე, ნახე, ნახე რა გააკეთა, დაინახეთ ხალხო. ეს სულები რა ყოფილა ბიჭო? აბა პლატოს აქვს ეგეთი? არა აქვს. აა და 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 მოვადექით ჩვენ გუბეს, სადაც პრადო. აი ნელა ბიჭო. არ ჩაუვარდი. ბიჭო ძალიან. აქ ვერ გახვა. აი წინ კაი ხეა მოვა დასაჯალავად. ხეები არის ხო თქვენ თუ აი ჩავალთ მოიცა ჩავალ ერთი წამი. ანუ აქ ვერ გავაო. რა რა ვერ გავა? მოი აქ ჩავიდეს და იქ ავიდეს. მე აქ არ შეგიშვები, იმიტომ რომ აქ არ არის საშენო კატეგორია. ძალიან კაი ადგილია. ცხვირი ჩავყოთ. ცხვირის ჩაყოფაზე კაი არაფერი მახსენდება. დიდი ბოლომდე გადი და იქედანაც ამოგიყევ. იქაც ჩამოგაკითხე, არ არის პრობლემა. არ ვიცი, მოი წინ მიგიდ დაგანახო კარგად, კარგად დაგანახო. რავი რა, ერთი პატარა გუბეა რა. ისეთი არაფერი, რა ვიცი. რას აპირებს არ ვიცი. ჩამონახე თუ გინდა შენი ძალიან დიდი პატარა გუბეა. შენ ბიჭო. მაგას დამალავ უბრალოდ. ნახოთ აბა ერთი მიდი. აა არ არის ღრმა ბიჭო. თან იქ უფრო პატარა ჩანს. რა მე მეუბნები ჩაგძირო თქო, მაგრამ აი ეშინია კაცს. გადაგვიზომე რა ერთი ბიჭებს. აჰა. ეგ რა არის ხა ეგ ღრმაა ეხა? მანქანას რა. აა ჯერ მანქანას უნდა შეადაროს. საბურავამდეც არ ამოდის, რავი რა. რა ქვევით როგორია? ქვევით არაფერი. ნახე შუაში როგორია. იქით ნახე ბიჭო. შუაში კალეა ეხა ეგ. არა, შუაში რბილია. აი წავიდეთ იქიდან. წადი იქიდან. მიდი გვანახე. რა, ხალხმა იცოდეს. ხო, ხალხმა იცოდეს რომ აქ ჩავ. აა აქ უკვე აქ უკვე აი ეს წელამდე. ქართო, აბა შენი წელზე წელზე შეიდარე, წელზე. აქ აი ფანჯრიდან შემოგივა წყალი უკვე. ნახე. აი ეგ რა არის? ეგ რავი მე ჩავიდოდი ეხა. ჩვენი სუბარუებიც. სულ არ ვიცი. აი აჰა, აქ ზატო? აქ არა, აი ხო აქ უკვე ის არის. აი იქ ნახე აბა. აი რაღაცა ნახები ხარ. რავი. მაშალე. ხალხმა იცოდეს. ქართლოს ეს რამე ხო არის ვრანგლერის რაღაცა არის უეჭველი. არა, ბიჭო. მაგ რაღაც ვრანგლერის ნაწილია აშკარად. პლასმასების სხვა მანქანებს ამდენი არ უყენია. ჩაიძირა მთელი. ადი შემოდი, ადი. აქედანაც გამოვა მე. აუ იქ გრუშაკი გდია ვიღაცის. აკო რა გადაწყდა ხო არ ჩადის ხო ამ გუბეში? არ ჩადის. ფაფასუა ბიჭო აი. JX-ით ხო ვერ ჩავიდა. ამითიც ხო ვერ ჩადი. რაღა უნდა ყავდეს რო ჩავი. მე ჩავედი პროსტო უკანა ძალით ამომიყვანე. ის უნდა რა. რა? სათვალი და ესეთი ის რო არის წყლის. კაი წავალთ ეხა შემოვლითით. ამოვა ბიჭო რო აქეზებ. არ ვაქეზებ, აქ ადი თქო ბიჭო რა სად ჩამ. ესე იქნება გაჭირვებული. ნუ ეგრე მეც ავიდოდი მაშინ ესეთი მშრალი რო ყოფილიყო. ვა, ცის ფონზე რა ლამაზია სოხელი. კაი, დავგველოდე ეხა. მოკლედ იქ ხო არ ჩავედით და ეხა მანქანაში საუკეთესო გაპრობებები დავდეთ რა. ანუ ხიშნიკი ჩაუსვით, ბექას მანქანა, აუ მახო-მახოს მონსტრები და ყველაფერი ჩავყარეთ. ჩვენაირი მანქანების გარდა ყველა გავუშვით იქ. და სუბარუები 32-ზე. სუბარუ მან გაიყვეს. კი. ვინმე ეჭვი გეპატებათ? ამასობაში აქვე სად ჩავმართა. რა გინდა? რა გინდა რა? ამასობაში უნდა მეთქვა აქვე რომ მაისი ახლოვდება, ატენის ხეობაში ალბათ ნელ-ნელა თოვლი გადნება და არ დაგვავიწესო სუბარუებისთვის გვაქვს სპეციალური გასვლა, რომელსაც შემოგთავაზებთ მაისის თვეში. სუბარუები თუ არ წამოვიდნენ, ისე იქნება გასვლა, რა ვიცი, უსუბაროდ. რა გითხრათ მეტი? გავაგრძელეთ ეხლა გზა. აი აქ პრადოთი და JX-ით ვწვალობთ ხოლმე და ეხლა უნდა გავატარო ერთი სხვაობა ვნახო. წადი. ე, ჰა! რა შვები? ჭუჭყიანია ზევი და რა არ ვიცი, ვერ გავაგებინე ვერაფერი. ნახოთ აბა ერთი როგორ დადის. წადი, წადი. ვანგლერი როგორ გაივლის აი ამ ყლორტეებში. არაფერი არ არის. ნამდვილად რა აი. კაი კადრები მაინც რო გამოდი რა. გამოგვივიდა კაი კადრები. იქ. ცოცხლი. ვა, ვა. ვანგლერი მაგარი ყოფილა ამასობაში. ესაც შემდეგი გუბე. გავატაროთ. გავაჭყლაპულები ვარ, არ დამთავრდა რა. რა ვიცი მე. სადაც ცოტა ისეთი გუბეა, იქ არ ჩადის და ესეთებში კიდე გადის და რა გამოვიდა ეხლა. აი გავჭიდავ სადმე, ადი მეგულობ კიდე ნახო. ცოტა გადადი წინ. ოქე მეთქი გაშლები თქო და კაი ხო? სხვათა შორის ნელ-ნელა ჩემი წარმოდგენა ვანგლერის მიმართ იცვლება. მაგრამ არა ისე რომ ვიყიდო. სუბარუს მაინც ვერ შემიცვლის. ცოტა ტექნიკური შესაძლებლობები წონის სუბუქი წონის პრეზენტაცია რაღაცეები გაერთე სულ ერთ გუბეში. აი ეს მიაყენებო თუ ახვალ. აი ესე მიაყენებო პროსტო თუ ახვალ. ნელ-ნელა აი დაბალი ბრუნით და რაღაცა. ზედმეტი გაზის გარეშე. აი სვლები ნახე. ადი მაუხვიე. აუხვიე ბიჭო. აუხვიე და ადი. ბლოკი არ ჩართო. ჯერ. ჰა? რატო გაჩერდი ასულიყავი? ადი მაღლა ბიჭო რაღაცა მრავალფეროვნება გააკეთე. ბუჩქს რო არ გადავუარო, გვერდიდან მოვიდი. ხო და მანამდე ცოტა ადი 1-5 მეტრა და ჩადი უკან რა, განას არ წახვიდე. მე ვცდილობ ცოტა აუ პირდაპირ მიაყენო. ხედავთ? ეხლა რომელ სიჩქარეში ხარ? პირველშია. კაი, რავი, ჩამოდი ხა. სადღაც წახვედი. მე მაქხილაზეც არ გამიშვი ხა. აბა მანდ ეხლა 3 ტონიანი მანქანით ეგრე ივლი? აა ეხლა მივხვდი ვრანგლერებით რა. იქ ამერიკაში რო გორიალად რო მოდიან ხოლმე. აი ესე იცი შეყოლა და მერე კაი, წამოდი ჩემკენ, აიღე და წამოდი, არაფერი არ არის. გადალახე შიში. შუშები ჩამოწიეთ ეხლა, სანამ მე ჩავჯდები ცოტა განიავდეს. შუშა კი არა, ფეხით წავალ, რა ჩავწიე, აღარ მინდა არაფერი. აი ეგ არის ბიჭო, ცოტა მრავალფეროვანი ტექნიკური რაღაცეები აკეთეთ რა, დადიხართ ამ გუბეებში ერთ და იგივე რაღაცეებზე. ესე დარკვევები გვაქვს მოსაძებნი, საინტერესო ის. ჩვენ მანქანაზე რო ის ზღვის დიაგონალები ქონდა, ამათთვის ეხლა ცალკე რაღაცეებია საინტერესო მოსაძებნი. აიღე ეხა საჭე. არა, არა აიღო, მიდი აი ეგრე პირდა. მოიცა, საჭე აღებულზე მიდი. იკაიფე. კაი, არა. რას აკეთებ? მიდი პირდაპირ და ამოდი ბიჭო. აუ, იმენა, აზრზე არა ხარ. აი ესე რატო არ მიხვედი? არ უნდა რა, გარკვიცა რა, საჭე მოდი, რა თორე გადავწყვეტ გადავიდე. ვიჯექის ეს და მალევე ცოტა უნდა მიეჩვიო ბიჭო. აი საინტერესო არ იყო ეს წლები? არა. არა. 25 გრადუსი კრენი იყო, რა იყო საინტერესო? ბიჭო, აბა ეს არის, ეგ მაგერთ უნდა გაერთო. ამათ მოუვლი მე, ნაცადეთ. ცოტა დრო მინდა, ერთი, სამი, რამდენიმე გასვლა. თოვლი შემორჩენილა. ეხა გამახსენდა რატომღაც დეჟავუ მაქვს, ესე რო დავდიოდი, დიდი თოვლი იყო მახსოვს ამ ბოტებით თან. ეხა აღარ არის დიდი თოვლი. წინ ნეტა რა ხდება? რამე ადგილები უნდა ვიპოვო. აი იქ ავიდე უნდა თოვლი დაინახა და ის მალკე დაადე ეს სახე წამოვიდა ლორწკი თოვლში უნდა. ახლა უნდა შევარდეს ყველაფერი. ავიდა რა. არა, მე მგონია. აკო ნახე, რა საუკეთესო ადგილას მოგიყვანეთ. მე წამოვიღე ხელთ ერთმანეთი. მესამე, მე ეხა არა აცილება ყველაფერს ესე არ ვიცი. არა, აი ესე მეთქი აცილება რომ მინდოდეს ესე. რა, ესე გინდა ჩახვიდე, ჩაბუჟბუჟდე? ასაცილებელი არის, აი ესე აივლი და გაივლი. ხო, ასაცილებელი არის. ასაცილებელი არ გვაქვს. კაი, ეს არ გვაწყობს ეხა, ძალიან უაზრობაა ჩვენთვის. ხო, ძალიან არა, კარგად. მოიცადე, ვინ გაიარა? აქ გაიარეთ თქვენ? იქედან შეგიძლია ესე ჩასაბუჟბუჟებელი გასასვლელი, მაგრამ როგორ გავა, ვერ გავა. კარგად ჩაიძირება. ახე ნუ ვერ გავა, სანაცვლო რა. ა? აქ ვერ გავა ბიჭო. და ბიჭო, აი ეს ტოტია ცუდად. ნუ აი ესე გავიდეს რა, აცდება ყველაფერს და არაფერი არ ხდება. აი იქ იქითაც ჩავაგდოთ რა. მაშინ არაფერი არ ხდება, რა ვიცი. კაია. თითქოს მე მგონი ასე და იმ გუბეში იქით წინა. ეს ცხენოსნის არის. მარგე, თქვენ გადმოყარეთ იქ რო გორებზე აგიყვანეთ? აი ესე თქვენ დაყარეთ აქ? ხო. მე მაქვს. აა, ორივე რაცია ჩვენ მგონი. მარგე გესმის? კაია, მე და მარგეს კომუნიკაცია გვაქვს და ქართულს ასე რა გითხრათ. აი ახლა მშრალზე თუ გადახვედი და წახვედი, იქიდან მოდი მაშინ. აბა ჰა. მოდის, მიდის. ეგრე ვერა, უკან. რა? უ შენი ხო გითხარი ტოტი ამეთქი, არა ვერც მოვასწარი. აკო მაქვს მე მგონი ბორბალში ახლოს და ნახე. გადაიღე შენ? ვერც მოვასწარი წევ ზუმით ხო გითხარი ტოტი ამეთქი. გადაუარე ხო? თუ ვრანგლერით ხარ. ვრანგლერი ხარ და იმაში რადიატორში როა გაყრილი. ხო. ესე იგი მოვადექით შემდეგ ადგილს, ეს ყველასთვის ცნობილი ადგილია. კი, აქ სვლები ეყოფა ჩვეულებრივად ეხა იქ რო ჩამო. ანუ აი იქ უნდა ჩამოიყონოთ, აკომ ტექნიკურად უნდა გაგატაროო და აი იქ ესე ამოყირვებულით დავარდება, ყველა ნახავთ. არა, დავარდება, ვერ გაიგე. ე რა შეიძლება ხო არ წამოსუქნათ? ნუ ნახოთ. მოდი აქ გუბეში კი არ გავატაროთ კალიაში, ესე ამოვიდეს და აქ სვლები რო გაშალეს. არანაირად გავიგო ეგრე რას მეუბნები. შენ არ გეუბნები და იმიტომ ვერ გებულობ. ადი მარცხნივ. აი იქ. ეგრე რანაირად ახვალ. კაი, გაასწორე რო ახვალ. არა, კაცო, როგორც გაგიხარდება. ქართლო სწორად, ნერვიულობის გარეშე. აი ეგრე სწორად იარე. ნეტა მოგგლიჯოს ეგ ლედბარი და აღარ გეყენოს. აი იქეთ. წამოდი. მოდი. აი ვერ წამი. ხედავ, ხო გითხარი სვლები ისედაც გეყოფა მეთქი. გადმოვარდა და სვლები მიწაზეა ოთხივე საბურავი. რას ხედავ? პირის აპარატის იმით ვეღარ უყურები რას მეუბნები. კაია. წადი ჰა ეხა და ჩადი. მიდი ეხა იარე ეგრე ჰა. სვლები ეყო მაგას. სვლების დემონსტრაცია არის თემა თორე. ეხა აიღე და ჩამოდი აქედანაც. ეხა გადმოყირავების დემონსტრაცია იქნება მალე. არა ბიჭო, კარგი. ერთ წამი. აჰა. ყიზავდი ეგ შენი პრადოთი. ქართლოს ეხა გაქვს სრული თავისუფლება, როგორც გინდა ისე იარე. ერთ წამი წინ მივიდე. ხო, ეს თოვლი აქ სადღა შემორჩა. ამას როგორ გაჭრის ესე? მე მგონი ვერ გაჭრის. ამას? ხო. ხო გაჭრის? მე რა ვიცი. რა ვიცი, წეღან კი გაჭრა რაღაცა. წეღან ხო გაჭრა და ეხა წინდან და გადავიღო, ალბათ ჯობია. ხო, წინდან ჯობია. არ მაღალია ისე. არა მგონია. ეს ვისი ნასიარულებია? ჰა? ო, არა. იქნება ძალიან დარბილებულია, მე რა ვიცი და გაიაროს, მაგრამ ვერ არა ვერ გაივლის, რას გაივლის, მაგრამ. აი სადოთ რა. ჩვენ რაც გვინდა იმას რო გააკეთებს. აი ბეტონი ვით არის აქ რას გამოივლი, ამხელა ის არის. კაი, გასართობად თან შემოვიდეს და მერე ეს მსუბუქი მანქანა იქა უშვეთ ეგრევე. დაბლიდანაც აქვს შემოსავლი და არა. ნუ ნახოთ რა. ჯერ დასაწყისში ნახე, აბა რა, სად მიდიხარ? საბურავ აქეთ შემოიტანე თორე. მარგე, აქედან გადაიღე, მოდი რილები. მე მგონი კი მართლა გაჭრის. არა, აქ ძალიან დიდია. რუტიაშვილი რომ მიადგა ბახმაროში კედელს გადავივლითო, ეგრე. იქნება შენ გაყვალულზე იარო ეხა. ცეტი. აი ეგრევე ჩადი და დარჩი მანდ. წადი, ჩადი ბოლომდე. არა, ეგრე. კაი ეხა, აღელვდა ბავშვი, კაცო. ნუ მააჭამეთ თავპირი. თავიდან დაიწყე დაწყნარებულზე. მიდი. აუყოლე. მიდი, მიდი, გაყევი ეგრე და თავიდან შემოყევი შენ კვალს რა. მე მგონი მოსტი გააგდებინა. მოსტი. კაი კადრები კი გაქვს ისე. კაი კადრები კი გაქვს. მოდი მოდი. Fly, fly, fly. ოპა. უკან. აბა უკან მიდი. მიდი, მიდი. ვერ მიდის? აი რას მიდი, რა რას მიაწვევენ? ვერ წავა? აბა დააბზრუალე. საბურავ. ის გაუთიშე სვეიბარი. ვაფშე ხიდი რომ მოხსნა. ო! ბიჭო აიღე აბა იქე და აქ ჰაიჯეკი გინდა. რას არ შვება? და რა მოდი მიხე. რუჩნოი ჩაუწიე. მანქანა და რა მეუყავე. ო, რავი. არა და მიდის ბიჭო. აა ვერა? კაი, კაი. კაი რა. გასწორე საჭე. კაი, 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 მოდი მოიცა, არ აბუქსაო შენ არ აბუქსაო. პროსტა არ აბუქსაო, პროსტა წამოიღე ჯალოთი. მოდი წინ, მოდი. გაზს ფეხი არ დაადგა. რო თოვლზე ზემოთ ქართლოს პროსტა წამოიღე ჯალოთი, რომ თოვლზე ზემოდან ახვიდე და არ დათხარო და მერე უკან გავარდები რა. არა, არა, წამოდი, ცოტა ამოდი. აი ეგრე, კაია. არა, ნუ ხვანცალებ. ძალიან წამოვიდა. კაი, გაჩერდი. საჭე რატო აიღო, ეგ ვერ გავიგე. всё, ამოვაგდეთ და ეხა ჯალოს შევკეცავთ და უკან უნდა გავიდეს თავისივე ინერციით. და წესით გავა და მერე შემოსავლელი აქედან შემოუვლით მეორე მხრიდან. ნახეთ როგორი სახლში იყურება ქართლოს წყალი. დაკეტე კარი და გადი ეგრევე. დაკეტე კარი და გადი, ოღონდ ნორმალურად წადი, ახ კიდე არ გაიჭედო. მიდი, მიდი. ო, გავარდა. რა ბეტონი ვთვალ, აქ ვაფშე ნახე ზედა მოვიდა და ათეული არ დაიპრესა. ჩვენ კიდე უნდა გამოსულიყავ. უაუ, იქ რეებს აკეთებს. ქართლოს, ბიჭო. ჯო. ჯო. წავედით. მე მგონი აქ ეხა უნდა აქ არის კაი გამჯდარი თოვლნადნომი მიწა. დაიძირება რა სიტყვით. რა ვიცი, ცადე, ჰა, მიდი ვიღებ რა. ეხლა კი, მოიცა წინ მივიდე. წამოვა, მივიდეს წინ, აქ ნაკადულია. ნუ, ცოტათი ვიძირებდი, მაგრამ აი იქ ვიღაცამ რაღაც ჩაუყოლა, რო ვეღარ ამოდიოდა. ცხენმა მე მგონი ვაფშე. ცხენითაც ვეღარ ადიოდნენ. ო, წამოდით ეხლა, რავი, რაც ახართ ეგ ახართ. წადი ეხლა, რასაც შეიძლება, მოიცა? არაფერი არ არის ხო? ო, რავი, ნელა დაბლა მიდიხართ ისე. არა, დაიჯერ. მოვადექით ხის ტოტებს, ნახე, აი ამას და ის გავასუფთავოთო და როცა ვრანგლერით ხარ და აქეთ ჩადიხარ, იქედან ამოდიხარ. რო დაგიჟებ გადაგიღებდი. რელსებს და. ბიჭო, მაიტა მედავს ის. მიდი, გადაგიღებ გარედან. რავი თუ ეშინია. აა. რა არის ბიჭო აქ? არა ბიჭო, აუ! წადი წინ. აი, მართლა. რა ჩამოვიდე, ვერ ავხედავ მას ვერ. წადი ოდნავ წინ. იარე, იარე. ეხა აიღე ჩემსკენ ბოლომდე. ხო აიღე? აიღე. მე წამოდი. მოდი ხო? ვრანგლერია ბიჭო. აჰა. ეხა აიღე მარცხნივ, ნუ გააგრძელე. მე მელოდებოდა სანამ ვეტყოდი რომ ეხა აიღე მეთქი. ო, რანაირი ჯაგებია. მოიცა დამელოდე, მოვიდე ეხა მან და გადაგიღო. მაგეთ ამოვიდეს მარცხნივ თუ აი. აი მე სადაც ვდგა, წადი ეხა ოდნავ უკან. აა, კაი, მოდი ეგრევე ამოდი, აი სირთულე შექმენი. უკან არა, ის ეგრევე ამოვა. იმენა ბავშვები, ო, მოიცა, ნელა, წინ კუნძი გაქვს. კაი, წამოდი, სწორად, მწმარად. აიღე ჩემკენ. დაიცი ეხა თორე არ. კაი, მოიცა, წინ გაქვს საინტერესო მონაკვეთი. წავალ გადაგიღებ, დამელოდე. აა, მე მომყვები? წამო. მიდი, მიდი. მანქანას ველაპარაკებოდი. ხო, ქართლ ერთ თამაში მართალი იყო იქ წინ, მერე ვაფშე სად ვიდივართ. ეგ ნაღდად არ ვიცი, მაგრამ აა ბიჭო, აქ სამსახურში დავდივარ ხოლმე ესე, არაფერი არ არის. სამსახურში ესე დავდივარ ხოლმე, არაფერი არ ხდება, წამოდი. ხო, აქ აიღეთ, იქ წამოდი. რავი, აბა არ ჩერდება. ეს რა ყოფილა? მარგე, ეს ვრანგლერები რა ყოფილა, ე? დაინახე? რაებს აკეთებს? წონა მსუბუქია, სადაც მიუშვებ საჭეს, იქეთ მიდის. მეტი ვარ მსუბუქი წონა, მაგრამ არ მიკითხე. მაინც ნახე როგორ დგას. მე მგონია რომ ჯერ კიდევ ვერ ვიგებთ რა შეუძლია, იმიტომ რომ ხო და ჩვენ ეხლა დავდივართ რა უნდა გაყიდინა მერე სუბარუ? შიდოკებს დავხსნით. და მე მგონი ხა, მალე. ანუ ეხლა ვრანგლერით რო ვერ ივლის, ეგ ოკეია და ეგ ქართლოსას ეჩქარება სახლში და გონია რომ მალე მივა. მიდი, მიდი ქართლ სუბარუ ჩამოვა და გამოვერდი ხარ. ანუ ვინ ეს ესე იგი, აქამდე რო დავდიოდით ჩვენ იმ მანქანებს რო შეადაროთ, ძალიან განსხვავდება. ხო, ანუ პრაქტიკულად ძალიან ბევრი ლიმიტი რაც ჩვენ გვაქვს, ეგენი აქ ეგ ლიმიტები ძნელია ფსიქოლოგიურად ჯერ ჩვეულზე რა ხო, ჯერ აქ გვაქვს დარჩენილი მე კი არ ვზივარ შენ და ამას უჯიჯყინებ, მაგრამ იქ შეგნით ქართლს არაფერი აღარ ადევს. აქ ხო უნდა დაჯდეს. ხო და ძალიან უცნაურია. ხო. და კაია რომ ქართლოსზე მიყიდა და ქართლოსის მანქანა მაინც იქნება არხზე. ერთი ვრანგლერი მაინც იყოს. წავედი. წავედი. აქ ბევრი ტოტები არის გზაზე დაყრილი და არის გასაწმენდი სულ. წამო ვაკო, წამო გავტრიალდეთ. ქართლოს აგვიანდება და მე მგონი გავტრიალდეთ ჯობია. სწორი ამ წმენდაში დრო წაგვივა ბევრი. ვა, მომენატრა ტყეში ესე ბოდიალი, ბიჭო რა კაია. ეს მანქანაც ხო კაია. დარტი სადაც გინდა მიუშვი. უკან რომ მივდივართ, ეხა ისე მთავარია აქ გავიდეთ. მე მგონი ძალიან აქეთ მოიწიოთ იქეთ. აი ამ ტოტებს ერიდება. ისე რაც შენ გზაში ტოტებს ულაწუნი აქ, ეს აქ მეტკი არაფერი ხდება. ქართლოს მიეჩვიე? გადახრა გადმოხრებს. მე ვარ თორე მაგარი სასახელო არის იმენა. კაი მოგვირჩა, აქედან გავიდა. ამოკარი ეხა მოაძინე და ამოდი, გაუცეტე. მარგი რავი ძმაო, ხედავ? მე ყველაზე მეტად ისე ამბობ ამ საბურავებით როგორ ისე გაკვეთა, კარგად გვიანი და ნაკვალავი და როგორ ამოდი კარგად მაგას ვერ ვხვდები მართლა. და იმ საბურავზე ვაფშე რას იზავს? მაგას ვიძახი, ხო. აუ მე მგონი ის ტოტი გამოვიდა ფეხზე სისხლისგან ვიცელები. ნელ-ნელა ფეხს ვითრევ. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ქართლოსამ თქვა მეჩქარება, უკვე სახლში მაგვიანდებაო და მაგის მერე დაიწყო, აღარ წინ მიყვავს და აღარც უკან. და ყავს წინ და უკან. აი მიდი. აა მიდი, მიდი, ხო. მოპედით გადიხარ ხოლმე? აი, ეხა მეუბნება რომ აქ ვერ გავილიო და ნახე ეხა. კარგი ხარ, საბურავი არ აბუქსაო ესეთ იმეებზე და არც არის ჩასადგი მაგრამ რომც იყოს, არ ჩაიძირები მაინც. ხო გითხარი, არც წინ მიყავს, არც წინ მიყვავხარ, არც უკან თქო, რა გინდა? რას ბიჭო მაცადეთ? ენდუროა განავლელი, რას აღარა აქვს აზრი? გაჯენ ნამხერში არც იმანაც კი არ გაიარა. რა გინდა, აი იქ ვერ გამოხვალ ეხა? რა სადღაც წახვალ, აი? აქ არაფერი აღარ ხდება მერე. რა მეტი არაფერი არ ხდება. ვაფშე ადი ისე და ჩამოდი ესე. წინ იქნება ოხრა და სადღაც გაგვჭედავს. ანუ კაცმა ვრანგლერი იყიდა და აი იქ არ გამოდის. აი იქ. გამოთქვი, მოდი არა, მაგას მერე ჩავწერ. ხო. მოკლედ, აი ესეთი გაწი გამოწევა გვაქვს, მარკე, რა სიტყვი. მე არ ვიცი, არ ვიცი. მოვტრიალდეთ და წავედით ეხა რა. კიდევ ერთხელ. შვიდობით წაგვიყვანეთ, ნუ არ მოგვიყვანეთ. აქედან უკანა გზაზე დიდი ისეთი აღარაფერი აღარ იქნება, რაც არ გამოგვივლია. ხო, ნუ ეხლა და სხვა გზით თუ არ მე მგონი ერთი წამით რაღაცა მე მგონი შენ მაგიებს უყურე ისენი რომ გაქვს ესენი რაღაცა 25 იყო ეხლა 10 11 და 12 რაღაც. ნუ კაი, მოდი გასვლა დავამთავროთ და შთაბეჭდილები მერე ჩავწეროთ. პირველი ესეთი გასვლა, ნუ სხვებს რომ მიყვებოდით რაღაცა იგი ხარ, ცოტა სხვა მომენტია. აქცენტი არ ქონდა მანქანით როგორც და გარედან მიღებდით ხოლმე. ეხლა უფრო რო ვაკვირდებით მანქანა როგორ დადის და საით მიგვყავს და ასე შემდეგ, მაგ ემოციებს პირველ შთაბეჭდილებებს მერე ესე ჩავიდეთ? მე რა ვიცი, შენი მანქანაა. ქართლოსას. რა მე ეს ჩავწერთ, აი ესე ეგ ჩავიდეო და ნახე, წინ იყურე. წავედით რა ეს ისე იმ თავის ძველი მანქანით დადის. რავი, აი ესე უნდა ჩავიდეთ ახლა ბოლომდე და დღევანდელი დღისთვის მე მგონი პირველი ესეთი გასვლისთვის და ზაფხულის გამოღვიძების მერე გაზაფხულდა. ხო, ზამთრის რა ზაფხულის. აი მონატრებული მქონდა, ეს კაი წავედით. ეხლა მე მაინტერესებს ძალიან ერთი რაღაც ფაქტი, რაც ჩვენ მანქანები ძალიან მაწუხებდა. ისეთ გუბეებში ვიარეთ, აი ეს ლამის წინა საქარე მინაზე და ეს მთლიანადაც გადმოგვივიდა რამენჯერმე და კაი გუბეებში აი ესე ინერციით გასვლები და აქ შემოსხმები იყო და მაინტერესებს აი დამცავი ამას ისე კარგად, აი ძრავი თუ ისვრება ეგეთ სიარულით. თუ ძრავი ეხლა არ დაისვრა და ისეა დაცული, ეგ იქნება ძალიან დიდი ბევრი პლუსი. რა ხო? აი ნახეთ, აი ეს დამცავები სრულად არის. მაგრამ აი იქ ცოტა არის გეჩვენებო, წამოდი თვითონ მხრიდან ნახო. ო, აქეთაც მაგრამ აქ ნახე, სულ ის საერთოდ მშრალია. აი წინ არის ეს რამა დასრული, ეს მშრალია. აი აქაც იქ მშრალია. მოიცა, უნდა ავხადო და ეხა არის გადამწყვეტი ტესტი. აუ. სად არის? აღარ მივარგა ხელი. მოდი რა დამეხმარე. მე რა მშრალია რა, იქ 46. ერთი წამი. ნუ მშრალადაა შენი. საერთოდ სიმშრალეა. 0.5-ით გადაიღო რომ მთლიანი გამოჩნდა. არა, მეტი რა გადავიღო, აი აქაც ამოსხმული არ არის. ანუ ძალიან დიდი პლუსი აი ამ ყველაფრისთვის ჩემგან პირადად. არა მარტო, ეტყობა ყველას გახარებთ ეგ დარწმუნებული ვარ. ეს როგორ იკეთება. მაგარია. ეს მონაკვეთი ყველას გეცნობა და იდეა გვაქვს რომ აი ყველაზე ღრმა რაც არის აი ეს მივაყენოთ და ავიდეს. აქ ხო არ ჯობია თუ სად? ამოვაყირავებთ ბიჭო. ჩამო, ჩამო ქართლოს. თუ რაღაცაა და იმ სამზარეულოს მე გაგაკეთებინებ. მარცხნივ. წამოდი, წამოდი, ჩამოდი. კიდე მარცხნივ. ეხა ბლოკი დაგჭირდება აქ. არ დაჭირდება ბიჭო. ავა. აა ბლოკის გარეშე ვცადოთ. კაცი. აჰა, კაცი. ესე მოვიდე, რას მეუბნები? აიღე, აიღე მარჯვნივ, რა მარცხნივ მარგე. ბიჭო, აქ მართლა ამოვყირავდები. არ ამოყირავდები, ხო არ დაუ. აი ხა ჩამოვა ბორბალი. ანუ ნელ-ნელა მოდი რა. ქართლოს ეხა წამოიღე ჩემკენ. საჭე გაასწორე ეხა. საჭე გაასწორე. ნელ-ნელა იმოძრავე. მოდი, ხო, всё, ეგ არის, აჰა. წაიღე, აიღე ჩემკენ ეხა. ოდნავ, ჩემკენ. ჩემკენ. მოდი ეხა. მოდი, ხო. მარგეს უძვაროს გაინტერესებს აქ რა. რავი ისე თვალსაჩინოების თუ გინდა ჩადი კალიაში და დადექი. აი ეხა ხარ ნახე სად გამოვატარე? ანუ ესე პროსტო რომ გადაკვეთა რა, უწყინარად. მე როგორ გადმოვიდე? ნუ ეგ დიდიც არის, მაგრამ აი აქაც ამოვიდოდა. როგორი იყო თავი? ქართლოსაც დავამშვიდობეთ, შეგვიქმნა დღევანდელი კონტენტი. მადლობა უთხრათ ქართლოსას. წავიდა.